ამ კანონ პროექტს არ მიეცა დადებითი შეფასება იურიდიული კომიტეტის მიერ და ასევე ადამიანის უფლებათა კომიტეტის მიერ. კენჭი ეყარა ორივე კომიტეტის მიერ და მიჩნეული იქნა, რომ ამ სახით ის არ არის სათანადოდ მომზადებული პლენარულ სხდომაზე გასატარებლად. Ну, იქ იყო შენიშნები ბევრი, საჭიროებს მრავალი საკითხი უფრო ღრმად შესწავლას, სპეციალისტების ჩართვას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული საკითხია. ნარკოტიკული საშუალების მოხმარების, გარკვეული დოზით მოხმარების დეკრიმინალიზაცია და საჭიროებს უფრო ღრმა, უფრო პავლის მოცველ შესწავლას, ვიდრე ეს საკითხი მიიღებდეს კანონის სახით. ეს კანონ პროექტი 2008 წელს არის ჯერ კიდევ შემოდარილი ხალხში. 4 წელი იხილა. უამრავი, ასე ვთქვათ, კონფერენცია ჩატარდა, უამრავი აზრი გამოიტანა. და მე არ მესმის, როდესაც დღეს ამბობენ, რომ ეს საკითხი ესე თავიდან განვიხილოთ, მომზადოთ და ასე. მომზადების საწყენი არა მაქვს. მე მინდა, რომ ხვალ შედგეს ჯანდაცვის კომიტეტში სერიოზული განხილვა. თავრობის მონაწილეობით, არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, ყველა დაინტერესებული მხარის მონაწილეობით, ხვალ 2 საათზე მიმჯეროთ ამ ქვეყანაში როგორ უშველოთ იმ სენს, რასაც ნარკომანია. მე მგონია, რომ საუკეთესო საშუალება მოხდეს დეკრიმინალიზაცია, ანუ მოხმარება ნარკოტიკებისა სისხლის სამართლებრივად არ იყოს დაჟილი, მაგრამ ძალიან მკაცრად იყოს დაჟილი ადმინისტრაციულად. ანუ მე მომხრე ვარ დეკრიმინალიზაციისა, მაგრამ არა ვარ მომხრე ლეგალიზაციისა. დღეს უცნაური სურათის მომსწრები ხდებით. როდესაც ერთი, ასე ვთქვათ, კანონპროექტის ძინავდა ის ნაშკრები ერთი სწრები. ნარკოტიკების ლეგალიზაციის მომხრენი, რომელთაც არ აკმაყოფილებდა დეკრიმინალიზაცია და უნდა საერთოდ რომ ჰოლანდია იყოს საქართველო და მეორე სწრები, ასე ვთქვათ, ის ხალხი, რომელსაც საერთოდ არაფრის შეცვლა არ უნდა ამ სფეროში. და ერთად გამოდიან ამ კანონპროექტის ძინავდა. კანონპროექტი არის ცენტრისტული და ითვალისწინებს რომ ნარკომანი არ უნდა კონდეს ნასამართლობა, რომ მას შეეძლოს მუშაობის დაწყება და მოხდეს მისი საზოგადოებაში დაბრუნება. მაგრამ მეორე მხრივ ნარკომანი უნდა ირჩებოდეს თუნდაც მოხმარებისთვის, ოღონდ არა სისხლის სამართლებრივი წესით, არამედ ადმინისტრაციული წესით, უნდა იყოს სოლიდური ჯარიმა. მესამე შემთხვევაში მოხმარებისა 3500 დოლარის ოდენობით, რომელიც მისი ვისურული შემთხვევაში შეიძლება მიიმართოს მის სამკურნალოდ. ეს არის ძალიან კარგი ზომა. რომ ნებაყოფლობით თუ გადაწყვეტს ადამიანი, წავიდეს სამკურნალო. დიახ, ჩვენ ვაიძულებთ ამ ჯარიმით, დიახ, ჩვენ ვაიძულებთ 60-ხანი ადმინისტრაციული პატიმრობით, რომ იმან იმკურნალოს. მაგრამ ვაიძულებთ არა სავალდებულო წესით, არამედ თვითონ რომ გააკეთოს არჩევანი. და თუ მას, ასე ვთქვათ, არ სურს კურნალობა, მაშინ რამდენჯერაც დააკავებენ მესამე მოხმარების შემდეგ, იმდენჯერ იხადოს 3500 ლარი ბიუჯეტში. აი სწორედ ასე. ვინც თulis მარიხუანა ნარკოტიკა ძალიან ცდება. მარიხუანა იწვევს ბევრი ისეთ ნეგატიურ შედეგს, რომელსაც არ იწვევს მაგათი მძიმე ნარკოტიკა. მძიმე ნარკოტიკის თავის მძიმე შედეგები აქვს, მარიხუანას თავის მძიმე და ეს არ არის ისე ხელწამოსაყრავი ნარკოტიკა. სუბუქი ნარკოტიკი მე ამ ტერმინს საერთოდ არ